როცა ამ ოთახში შემოვდივარ, გარეთ ვტოვებ ყველაფერს, დაღლას, ფიქრებს, ხმაურს და აქ იწყებს მუშაობას სხვა ენერგია, ქალური ენერგია, რბილი, მშვიდი, მაგრამ ძალიან ძლიერი. ეს არის ენერგია, რომელიც ყველა ქალშია, უბრალოდ საჭიროა მისი გაღვიძება. და როცა ის იღვიძებს, ჯდება განსაკუთრებული მაგნეტიზმი, ის ბუნებრივი ნათება, რომელსაც სიტყვით ვერ ავხსნი. მასაჟის შემდეგ, როცა კანი უკვე მზად არის აქტიური ინგრედიენტების მისაღებად, ვუსმობ ჩემ შექმნილ ნიღაბს. ეს ნიღაბი ერთდროულად მუშაობს სამი მიმართულებით: ლიფტინგი, დატენიანება და დეტოქსი. თითოეული ინგრედიენტი მიზანმიმართულად მუშაობს იქ, სადაც კანს ყველაზე მეტად სჭირდება დახმარება, კვებავს, აღადგენს. ნიღაბი ნაზად აღწევს კანის შრეებში და ეხმარება მას ბუნებრივი ბალანსის დაბრუნებაში. კანი თითქოს თავიდან იწყებს სუნთქვას. ყველაზე მეტად კი მიყვარს ის მომენტი, როცა პროცედურის შემდეგ ქალი დგება, სარკეში იხედება და თვალებში უჩნდება ბრწყინვალება. ეს უკვე აღარ არის მხოლოდ მოვლა, ეს არის გაღვიძებული ქალური ენერგია, თავდაჯერება და საკუთარი თავის სიყვარული. ეს ნამდვილად იგრძნობა.